მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე ჟურნალისტი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ ვენების შესახებ და კონკრეტულად ვარკვლავური ვენების გაგანიერების შესახებ, თუ რა არის, რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, შემდგომ მკურნალობა და პრევენციის მიზნით რა შეიძლება რომ მოვიმოქმედოთ. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობს ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში მოწვეული სისხლძარღვთა ქირურგი და ანგიოლოგი ბატა მეშველიანი. მოგესალმებით ბატონო ბატა, მადლობა გიხდით გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით. მადლობა თქვენ პირიქით. ბატონო ბატა, აი თავდაპირველად რომ ახსნათ და ვისაუბროთ რა არის ზოგადად, ანუ ვენების პრობლემებზე რომ ვისაუბროთ, რამდენად არის გავრცელებული ვენების დაავადებები? ვენური დაავადება სისხლძარღვთა ქირურგიაში არის ყველაზე ხშირად გამოვლენილი დაავადებების რიცხვში შედის, რომელიც ხშირად ხდება სიცოცხლის წარსულში გართულების მიზეზი და ზოგიერთ შემთხვევაში ინვალიდობის მიზეზიც კი. აი კონკრეტულად რას ნიშნავს ხშირად ხსმენია ვენების ვარკოზული გაგანიერება? ანუ ამის შესახებ რომ ვისაუბროთ, რა არის და რას ნიშნავს? ვენების ვარიკოზული გაგანიერებასა ვენური სისხლის მიმოქცევის სისტემის დაავადება, რაც გულისხმობს ვენური სისხლის სანათურის, ანუ სანათურის გაგანიერებას, რასაც თარმოყვება მისი სიგრძის ცვლილება და დაკლაკნილობის, ანუ ვარიკოზული ცვლილებების განვითარება როგორც კანქვეშა ვენებში, ასევე ხმა ვენებში, რასაც თარმოყვება მერე სიმპტომო კომპლექსი, რომელიც იწვევს თვითონ დაავადების განვითარებას. ძირითადად აი გამომწვევი მიზეზი რა არის ამის, რა შეიძლება გახდეს და სიმპტომები, რა სიმპტომებით ხასიათდება, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება თავდაპირველად? ყველაზე ხშირი გამომწვევი მიზეზი მაინც არის ცხოვრების წესი, ვინაიდან საქართველოში ხშირ შემთხვევაში დაძაბული ცხოვრების წესია ხშირად დატვირთვა არის არაგათვლილი ადამიანის ჯანმრთელობაზე, ხშირი ფეხსაცმელი მძიმე სამუშაო, ამასთან ერთად ჭარბი წონა, ვენური ქვედაკიდურის ვენების ვარიკოზი, ასე რომ ვთქვათ, პროფესიული დაავადების რიცხვში გადის და ძირითადად უჩნდება იმ ადამიანებს, ვისაც უწევს ხანძრები, ფეხსაცმელი, შდომითი სამუშაო, მძიმე ფიზიკური დატვირთვები. ძირითადი გამომწვევი მიზეზები ეს არის. ამასთან ერთად შეიძლება ჩაითვალოს გენეტიკური ფაქტორი, ვინაიდან დადასტურებულია მეცნიერულად, რომ თუ დედას აქვს ვარიკოზული დაავადება, 50% შანსი არსებობს, რომ მის შთამომავლობას, ბიჭსაც და გოგოსაც თანაბარმნიშვნელოვნად გადაეცეს ეს გენეტიკური ფაქტორი და განვითარდეს ვარიკოზული დაავადება. სიმპტომები რა ხასიათებს, აი რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? აი ვარიკოზული დაავადება მულტისიმპტომოებით გამოირჩევა, ანუ რამე კონკრეტული სიმპტომი არ აქვს. ახლა ჩამოვთვლით სიმპტომებს, რასაც უნდა მიაქციოს ყურადღება. დაავადების დასაწყისში შეიძლება უბრალოდ ფეხში სიმძიმით გამოვლინდეს, რომელიც ძირითადად საღამოს დღის მეორე ნახევარში გაჩნდება. ამ სიმძიმეს ხშირად ახლავს თან ხამით ფეხის მოუსვენრობა, კრუნჩხები წვივის კუნთებში. შემდეგ უკვე სიმპტომატიკას ემატება ქვედაკიდურების შეშუპება კოჭწვივის სახსრის არეში. შეშუპებას თან ახლავს უკვე თვალხილულად შეცვლილი ვარიკოზული ვენების გამოჩენა. ან ყველაფერს თან ერთვის კანის სიმშრალე, ქავილი, შესაძლებლობა არსებობს უკვე კანის ფერის შეცვლა და სტრუქტურის შეცვლა, რაც უკვე შესამჩნევია თვალითაც. ეს უკვე პროგრესირებული დაავადება და ამას უნდა იქნეს ყურადღება მიქცეული, რადგან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუ როდის მომართავს პაციენტი ექიმს, რომელ დროს. თუ კი პაციენტი სიმპტომების გამოჩენისთანავე მომართავს ექიმს, რა თქმა უნდა, მკურნალობის შედეგი ბევრად უფრო უკეთესია, ვიდრე დაგვიანების შემთხვევაში. კი ბატონო, აი მკურნალობას რაც შეეხება, როგორ ხდება მკურნალობა? მაგრამ სანამ მკურნალობაზე გადავარ, დიაგნოსტიკაზე მინდა გკითხოთ, აი როდის უნდა მოგმართონ და როგორ ხდება დიაგნოსტიკა, ანალიზები ტარდება თუ რა სახით და შემდეგ მკურნალობაზეც რომ ვისაუბროთ. რა გართულებული ვარიკოზის შემთხვევაში დიაგნოსტიკა იოლია, ვინაიდან ეს თვალითაც ჩანს უკვე ვარიკოზული ვენები, როდესაც თვალხილულათა და როდესაც ეს სიმპტომები რაც მე ჩამოთვალე და ამასთან ერთად თვალხილულად ჩანს, რომ ქვედაკიდურებზე არის უკვე ვენების გაგანიერება, უნდა მიმართოთ ექიმს. ექიმის გასინჯვით უკვე ექიმს პირველადად შეუძლია დაგესვას დიაგნოზი, გაქვს თუ არა ვარიკოზული დაავადება. რაც შეეხება შემდგომ გამოკვლევებს, აუცილებლად
რათა დაიგეგმოს პაციენტს როგორი მკურნალობა დაენიშნოს. ამისთვის საჭიროა მხოლოდ მედიკამენტოზე რომ მკურნალობა აუცილებელი ოპერაციული ჩარევა, საჭიროა დამატებით ჩატარდეს ქვედა კიდურის არტერიების დოპლეროგრაფია, გემოსტაზის ფუნქციის შესწავლა და სისხლის კლინიკური ანალიზის შესწავლა, რათა დაიგეგმოს შესაბამისი მკურნალობა. Რა შეეხება მკურნალობის მეთოდებსაც, ვთქვათ, ანუ პირველი მეორე სტადიის შემთხვევაში ქრონიკული უკმარისობის, ძირითადად რომელიც გამოწვეულია ვენების ვარიკოზით, ძირითადად მკურნალობა არის მხოლოდ მედიკამენტოზური, ესაა ვენოტონური საშუალებები, პლუს ელასტიური კომპრესია, რაც არის აი ხალხში როგორც ცნობილი ვენური ჩურქის სახელწოდებით. ელასტიური კომპრესია არსებობს პირველი კლასი, მეორე კლასი, მესამე კლასი. ეს იმის მიხედვით ინიშნება, თუ როგორი ხარისხის დაზიანება, რომელსაც წყვეთ ქვედა კიდურის ვენების დოპლეროგრაფიის გაკეთების შემდეგ, თუ რომელი კლასის კომპრესიული ცენტრა ურჩიოთ პაციენტს. შოთსავშურ შემთხვევაში, როდესაც უკვე გამოხატულია ვარიკოზული ვენები, უკვე თვალხილულად გამოხატული არის სარკულოვანი ნაკლოვანება, უკმარისობა, რაც უკვე ზრდის იმის რისკს, რომ პაციენტს დაემართოს ისეთი გართულებები, რომელიც მის სიცოცხლეს შეუქმნის საფრთხეს ან გამოიწვევს მის ინვალიდიზაციას, ასეთ შემთხვევაში პაციენტს თავაზობთ ოპერაციულ მკურნალობას, რაც გულისხმობს ხომს ვენის რეზექციას, დაზიანებული ვენის რეზექციას და ვარიკოზოტურად შეცვლილ ვენების ამოკვეთას. კი ბატონო, აი დაგვიანების შემთხვევაში რა ითვლება დაგვიანებად და ამ შემთხვევაში უკვე როგორ ხდება მკურნალობა, უფრო სწორად გართულებულ შემთხვევაში რას მიმართავთ ხოლმე? როგორი ჩარევები ხდება? ანუ ვარიკოზული ვენების გართულების რამოდენიმე მაგალითი არსებობს, ასე რომ ვთქვათ, რამოდენიმე დაავადება. ყველაზე მძიმე და ყველაზე საშიში დაავადება ესა ვარიკოთრომბოფლებიტი, როდესაც ვარიკოზულ ვენებში მიდის ანთება და ანთების ფონზე ჩდება მის სანათურში თრომბი, რომელიც მოწყვეტის შემთხვევაში იწვევს თრომბოემბოლიურ დაავადებას, ფილტვის არტერიის თრომბოემბოლიას, ასე რომ ვთქვათ, და მისი ასეთ შემთხვევაში პაციენტების 80% იღუპებიან ყისიერად. მხოლოდ 20% აღწევს საავადმყოფონდე, ხდება მათი გადარჩენა, მაგრამ ეს პაციენტები უკვე ინვალიდები არიან. სა ყველაზე მძიმე გართულება ვარიკოზულ ვენებს. თუმცა ვარიკოზულ ვენებს სხვა გართულებებიც ახასიათებს. მაგალითად, ტროფიული წყლულების გაჩენა ქვედა კიდურზე, რაც ასევე მაინვალიდიზებელ დაავადებების რიცხვშია უკვე შეტანილი მსოფლიოში და ჩვენს ქვეყანაშიც. ასეთ პაციენტები უკვე ითვლებიან ინვალიდებად და ინიშნებათ კიდევაც ინვალიდობის პენსია. ამასთან ერთად შეიძლება გამოიწვიოს ლიმფოსტაზი უმართავი, რომელიც ქვედა კიდურის გასპირონებითა მედიცინაში ცნობილი. ესაა ყველაზე მძიმე გართულებები, რამაც შეიძლება მიგვიყვანოს ვარიკოზურმა დაავადებამ გართულების შემთხვევაში. ასეთ შემთხვევაში, თუ პაციენტი თავის დროზე მიმართავს, თუნდაც ქვედა კიდურის ვარიკოთრომბოფლებიტის დროს, როდესაც შეამჩნევს უბრალოდ სიცოცხლეს ვენის, ვარიკოზული ვენის არეში, თუ თავის დროზე მიმართავს ექიმს, ექიმი დაუყოვნებლივ ჩაუტარებს ოპერაციას, რაც გულისხმობს დიდი კანქვეშე ვენის ჩაყვანას, რათა მიგრირება არ მოხდეს თრომბის ღრმა ვენურ სისტემაში და არ მოხდეს თრომბოემბოლია. ასევე წყლულოვანი დაავადების დროს, ტროფიული წყლულების შემთხვევაში, რაც შეიძლება ადრიანად უნდა მოხდეს მკურნალობის დაწყება, ადრე დაწყებულ შემთხვევაში პირველ 6 თვეში შესაძლებლობა არსებობს წყლულის შეხორცების, ხოლო თუ ერთი წელი პაციენტი მკურნალობას არ ატარებს, ეს წყლული როგორც ეს გადადის ქრონიკულში და მისი შეხორცება აღარასდროს აღარ ხდება. გასაგებია. აი პრევენციის მიზნით რა შეიძლება გავაკეთოთ წინასწარ? პრევენციის მიზნით ყველაზე მთავარია ცხოვრების წესში შეცვლა. ანუ ვისაც გვიწევს შტომით სამუშაოები, აუცილებელი არის იმ პერიოდში, როცა გვაქვს თავისუფალი დრო, ფეხების ვარჩიში გავაკეთოთ, ასე რომ ვთქვათ, ვიმოძრაოთ. აუცილებელია წონის კორექცია, ვისაც ჭარბი წონა აწუხებს. სპეციალური ფიზკულტურები არსებობს ასევე ვენური დაავადებების პრევენციისათვის. იმ პაციენტებს, ვისაც გენეტიკური წინასწარ განწყობა აქვს, ანუ დედას ან მამას ჰქონდა ვარიკოზული დაავადებები, აუცილებელია ჩაიტანონ კონსულტაცია ანგიოლოგთან ან ანგიოქირურგთან. ჩაი ორ წელიწადში ერთხელ ან წელიწადში ერთხელ გაიკეთონ დოპლეროგრაფია, რათა გამოირიცხოს ვენური სარკულის უკმარისობა და დაინიშნოს ადრეულად, ანუ პირველ და მეორე სტადიაზე დაინიშნოს შესაბამისი თერაპია, რაც გულისხმობს ვენოტონის საშუალებების დანიშნვას პლუს ელასტიურ კომპრესიას, რათა თავიდან ავიცილოთ ვარიკოზული ვენების გაჩენა და შემდგომი გართულება.
კი ბატონო, აი რისკ ჯგუფებში შეგვიძლია გამოვყოთ აი ეს გენეტიკური ფაქტორი თუ არის კიდევ სხვა ასე ვთქვათ შედიან რისკ ჯგუფებში შედიან პაციენტები, პირველი ყველაზე მაღალი რისკ ჯგუფი არის რა თქმა უნდა ჭარბი წონა. შემდგომ რისკ ჯგუფი არის პაციენტები, რომლებიც რიგი დაავადებების გამო ღებულობენ ჰორმონს თერაპიისათვის, ჰორმონალ თერაპიას ემყოფებიან. რისკ ჯგუფებში არიან ასევე ონკოლოგიური პაციენტები, ვინაიდან ისინი იმყოფებიან სტადიურ თერაპიაზე ან ქიმიოწამლებზე, რომლებიც ასევე ზრდიან რისკს გართულებებისას. ესაა ძირითადი ის რისკ ჯგუფი, რომლებსაც უნდა იყონ ძალიან ყურადღებით და სულ მცირედი პრობლემების გამოვლენისთანავე აუცილებლად უნდა მიმართონ ექიმს, ვინაიდან გართულების შემთხვევაში ბევრად უფრო ცუდია შედეგი, როგორც მკურნალობის, ასევე გამოსახვის. გასაგებია. ბოლოს მინდა გკითხოთ, ხშირად მიმართავენ ხოლმე პაციენტები თვით მკურნალობას, რამდენად მიზანშეწონილი არის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ სხვადასხვა მეთოდებს გამოიყენებენ, მედიკამენტი იქნება თუ სხვა. ამასთან დაკავშირებით თქვენ რა სიტყვით და კიდევ ერთხელ რა ტიპის რჩევებს მიცემთ ვინც თუნდაც ამ წუთში მკურნალობს და გადის ასე ვთქვათ ამ პრობლემას ებძვის და ასე ვთქვათ ყველასთვის ვინ ჩვენი მსმენელია რჩევებით რას ურჩევით მათ? პირველი რაც შეეხება თვითკურნალობა თუ კი უბრალოდ ელასტიური კომპრესიით შემოვიფარგლებით, რა თქმა უნდა ეს მაუნებელი ვერ იქნება პაციენტისთვის, თუ არის სწორად შერჩეული. არავითარ შემთხვევაში პაციენტმა თვითონ არ უნდა შეირჩეოს მისი ელასტიური წინდის ზომა. ეს ხდება აუცილებლად ან აფთიაქში, ან თვითონ ექიმის მიერ ხდება ზომის აღება. ზომის აღებას აქვს თავისი წესი. ეს ხდება აუცილებლად დილის საათებში, ვინაიდან დღის მეორე ნახევარში კიდურ შეიძლება იყოს უკვე ზომა კონდეს შეცვლილი. აუცილებლად უნდა იყოს ზომებით და არა იმის მიხედვით, რომ ხშირად მოდიან პაციენტები და მეუბნებიან მაგალითად, რომ თქვენ როგორ ზომები ამიღეთ, ეს ჩურკი მე ძალიან მიჭერდა და ვარჩი უფრო დიდი ჩურკი მეღიდა. ეს რეალურად ნიშნავს, რომ ან არასწორად შეარჩია ჩურკი და ჩაიცვა და ეს ჩურკი კიდევ უტარებიან პაციენტს, კიდევ არ უტარებ, ეს უკვე მისთვის რამე პრევენციას არ აკეთებს. ამიტომ ყურადღებით უნდა იყონ ჩურკის შერჩევის დროს, რაც შეეხება მედიკამენტს. არის მედიკამენტები, რომლებიც მიიღება ძალიან საშიშია ექიმის დანიშნულების გარეშე. დღესდღეობით ჩვენი ჯანდაცვა გადავიდა უკვე რეცეპტურ ფორმაზე, რაც იმას ნიშნავს, ეს საშიში მედიკამენტები ვერც გაიყიდება უკვე აფთიაქში, როგორც ადრე იყო თავისუფლად. არის თითქოს მცენარეული წამლები, რომლებიც ნაკლებ მავნებელია, მაგრამ რიგ შემთხვევაში ეს წამლები ისმება არამიზნობრივად. რას გულისხმობ? ხშირად ითვლება, რომ ფეხი რა კი ატკივდება, აქვს რამოდენიმე ვარიკოზული ვენა ფეხზე, მეზობელი ურჩევს, რომ მე ვიყავი ანგიოლოგთან და დამინიშნა ეს სამლოცველო, მოდი შენც მიიღე. რეალურად მისი ფეხის ტკივილი შესაძლოა სულ არ იყოს ამბენიდან გამოწვეული და იყოს სახსროვანი ტკივილი. მისი დიფერენცირებაც ექიმის და გამოკვლევის გარეშე შეუძლებელი. ამიტომ მის მიერ მიღებული წამალი როგორც ფინანსურადა მისთვის დანახარჯი და არაეფექტური, ასევე ყველა წამალი რაღაც ორგანოზე მავნებლურად მოქმედებს, როგორი არა უნებელიც არ უნდა იყოს. ამიტომ ყოველთვის ჯობია ჩაიტარონ დასაჭყისში, თუ კი ვერ ხუდებიან ანგიოლოგთან, ვინაიდან ანგიოქირურგი და ანგიოლოგეს არის ვიტრო სპეციალობა და ტიპის ექიმები არ არის. ბევრი შეუძლიათ ოჯახის ექიმთან მივიდნენ და პირველადი კონსულტაცია ოჯახის ექიმთან ჩაიტაროს და ის ექიმი ურჩევს შემდეგ უკვე. ჭირდება მას კი ნამდვილად ანგიოლოგი, თუ არ ჭირდება ანგიოლოგი, რომ პირველადი კონსულტაცია მაინც ჩაიტარონ ოჯახის ექიმთან. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის და ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა არის ალბათ ჩვენი მოსახლეობისთვის, ვენების პრობლემა. მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს მსმენელს შევახსენებთ, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ. მადლობა. ვენების პრობლემას და კონკრეტულად ვარკოზული ვენების განგანიერების შესახებ, თუ რა არის, რა პრობლემა არის, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობა და როდის უნდა მიმართოთ ექიმს, ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა ახალგაზრდა რეფერალ ჰოსპიტალში მოწვეული სისხლძარღვთა ქირურგი და ანგიოლოგი პაატა მეშველიანი. დაგემშვიდობებით ბატონო პაატა, მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა. ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით დაგიბრუნდებით.